საქართველოს საშიშელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრი გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისიის მრჩევლად მეორე ვადით აირჩიეს. სოზარ სუბარი მრჩევლთა შეხვედრაზე დასასწრებლად დღეს გამთენიისას გაემგზავრა. სუბარის თქმით, შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ადამიანის უფლებათა დარგში არსებული გამოწვევები იქნება. Ეს რეგიონალური შეხვედრა იმ რეგიონის, რომელსაც მე წარმოადგენს, არის აღმოსავლეთი ევროპა, ყოფილი საბჭოთა კავშირი და აზიის გარკვეული ნაწილი. Და თემა არის ამ სივრცეში არსებული გამოწვევები ადამიანის უფლებების დარგში და რაც მთავარია, ამ სივრცეში არსებული ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისების მუშაობა, რით შეგვიძლია დავეხმაროთ ჩვენ, როგორც შეხვედრის საბჭოს ამ ოფისებს უფრო წარმატებულ მუშაობაში.